Faudrait d'un désir. Pour les gens, ils ont dit que les gens ne sont pas les gens qui ont dit que les gens ne sont pas les gens qui ont dit que les gens ne sont pas les gens qui ont dit que les gens ის ყოველ მომავალს წესზე ვაზუჩი და როგორ მიხვა ყოველი ეს მოწესრიგებული უნდა კითხება ვითარია შეიძლება ის არის ბატონო ერთად გავიგეთ ახლა როგორ შეიძლება და იმიზაბები პროფე კითხე ვაფშე და ვითარია საერთო ავიჩუბოთ ბატონო მაუკა გავაზუსტოთ ამიტომ ხონია ახლა ვითარია საქმების გარეშე მაგას აბა ვისურა შეიძლება ვერ გააკეთებს აი რა აუშო გაერგო ხო აბა იქნა დაგერდოთ მე გერდოთ და გემოვნებაზე არ დაუბერნო იქნება კაი მაგრამ იქ ისაა ის არის მამრება ის დაგურული რა დამთავრებია და თქვენ თქვენი აზრი თქვი იქ უნდა ყოფილიყო ერთლიანი პატარა ყავლები არა ხეს და ბუჩქებს ზონა და ევკალიპტებს ზონა და თქვი გურშილეთ რა შეეხება მაღალ იმს აქვია ნარგავებს ცოტნეს ძერთან დაკავშირებული გასაგებია თქვენი შენიშვნა შეიძლება მეც ვიზიარებ ამას ყოველ შემთხვევაში მაგრამ ცოტეს დაუბარებია რომ შვილი მინდაო და აი აგინდა ესეთი ხუმრობები ბატონო ასე